რისთვის ემზადება მეუფე შიო ეპისკოპოსების საქმე სტალინის სტილში. გადაწყვეტილია მეუფე ზენონის განკვეთა მიტროპოლიტ გრიგოლის დასჯა. მეუფე იობის ეპარქიაში მორალურ-ზნეობრივი სკანდალის აგორება მელქისედეკ ხაჩიძის წინააღმდეგ მრევლის ამხედრება. დაიწყებენ მეუფე იაკობის შევიწროებასაც. თეოლოგი გოჩა მირცხულავა რამდენიმე წყაროზე დაყრდნობით ვრცელ განცხადებას აქვეყნებს. მისი ინფორმაციით ეპისკოპოსებმა მათ ეპარქიებში არსებული ქონება ეკლესიას უნდა გადასცენ. გამორჩეული სამიზნე მეუფე იოსებია, რომლის ვენახებითაც მაღალი თანამდებობის პირი ინტერესდება. გოჩა მირცხულავას წყაროების ცნობით გაპატრიარქების შემთხვევაში მოსაყდრე შიო მეუფეების აბრაამ გარმელიას, ანანია ჯაფარიძის, გიორგი შალამბერიძის, ზოსიმე შიოშვილის, ექვთიმე ლეჟავას, დანიელ დათუაშვილისა და იოანე გამრეკელის პენსიაზე გაშვებას აპირებს. თეოლოგის ცნობით იგეგმება ევროპისა და ამერიკის ეპარქიების გაუქმება. მე და ჩემი თანაგუნდელები ვგმობთ ძალადობას, ამბობს კალაძე და ერწმუნება, რომ მათი ხელისუფლების პირობებში ერთი კონკრეტული ფაქტიც არ არსებობს, რაც წამებასთანაა დაკავშირებული. საფრანგეთში მომხდარ ავარიას 30 წლის ქართველი ემსხვერპლა. მომხდართან დაკავშირებით დამატებითი დეტალები ჯერჯერობით უცნობია. პაშინიანი 9 მაისს რუსეთში აღლუმს არ დაესწრება. სომხეთის პრემიერის თქმით, გადაწყვეტილების შესახებ პუტინს აპრილში მასთან შეხვედრისას აცნობა.